Windows-ის პარამეტრების დაყენება ხდება კონტროლ პანელის ფანჯრიდან, რომლის გამოძახება ხდება სასტარტო მენიუდან. Მაგრამ ჩვენ ძალიან ადვილად შეგვიძლია გამოვიძახოთ აი ამ კომპიუტერის საძიებო უჯრითაც. Შეგვიძლია ჩავაწკაპოთ კურსორი და ავკრიფოთ კონტროლ პანელ. Ai, am octogă. Control panel. Ai, es sistemuri sa kagaude. Modi gavxnat ertit skapit. Gaixsneba mausis martsxena ghilagze ertkhel datskapebit. Da vkhedavt ai am panjaras. Control panelis panjara sheitsav standardul piktogrammebs. Da titeul pictograma emsahureba Windows-is ama tu im parametrebis regulirebas. Am shemtkhovashi chven gvinda date and time, dro da tarighis shetsla. Davatskapot ai am pictogramas mausis martsxena ghilakit. Da gamosuli panjridan ai am ori ghilakit visargeblebt. Akedan shevtslit dros da tarikhs, ai akedan ki gavastsorebt zonebs. Drois zonebs. Shevidet. Shevtsvalot dro da tarikhi. Ai am ghilakshi. Nakhet ak unda avirchiot tveda ritskhvi, ak saati unda gavastsorot. Ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ აი ამ გადასვლის ბუნიკებით და დავათვალიეროთ თვეები, წინ თვეები დავათვალიეროთ უკან. Თუ ჩვენ დავაწკაპებთ აი ამ თვეს, მაშინ თვეები გამოვა. Თუ ჩვენ დავაწკაპებთ წელს, მაშინ წლებად დაიშლება. Კიდევ შეგვიძლია დავაწკაპოთ, კიდევ უფრო შორს ჩავიდეთ. Ნახეთ? Აი ამ შემთხვევაში ჩვენ ეს წლები გვინდოდა. Ეს ცნობისთვის გაჩვენეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ დაგჭირდებათ 2020 წლის მაგალითად ვთქვათ ოქტომბერი. Და დავუშვათ გვინდა რიცხვი 12. Zed დავაწკაპოთ და არჩეულია თარიღი. Ეხლა ჩვენ გავასწოროთ დრო. Ჩავაყენოთ კურსორი და აი ამ ზედა მიმართულების ისრით შეგვიძლია ზრდის მიხედვით წავიყვანოთ ან კლების მიხედვით. Ასე გავასწოროთ წუთებიც, წამებიც და აი ეს PM შეგვიძლია შევცვალოთ AM-ით. Მინდა გითხრათ, რომ AM-ი არის დღის დრო, ხოლო PM-ი არის საღამოს დრო. Ღამის 12 საათიდან დილის 12 საათამდე ეს არის AM-ი. ხოლო შუა დღით 12 საათიდან ღამის 12 საათამდე თუ არის დრო, ეს არის PM-ი. Ანუ ამას თვლის კომპიუტერი საღამოს დროთ. Ასე ვასწორებთ ხოლმე, როდესაც 12 საათიანი დრო გვაქვს ხოლმე ჩანიშნული. Როდესაც ჩავასწორებთ ჩვენთვის სასურველ დროს და თარიღს, დავეთანხმებით, ვეტყვით ოკეი. Ამ შემთხვევაში მე დავხურავ ახლა, რომ არ მინდა ამ თარიღის გასწორება, თქვენ დაეთანხმებით ოკეი. Da, am panjaresat etahmebit, ok. Modi shevidet droisa da tarigis gastorebashi, ara ayak zonebis shestorebashi, da akunda igos chastorebuli Tbilisis plus 4 droit. Tu ara aris es dro gastorebuli, tken shegidzlia chamoshalot da Tbilisi plus 4 airchiot. Da, daetanxmut, ra tkma unda. Ekhla am shemtkhoshi me am panjaras davkhurav.